ვინც მოდის მთავრობაში არჩევნების დროს, ყველას აქვს განსაკუთრებულად გამახვილებული ყურადღება პენსიონერებზე. მაგრამ არავითარი დახმარება და არაფერი არ გაკეთებულა ამ მხრივ. არ შეიძლება მე პირადად 40 წლის სტაჟი მაქვს ერთ ადგილზე მუშაობის. სტაჟისა და დამსახურების მიხედვით როდის მოხდება ამ პენსიებზე ლაპარაკი, რომ ჩვენ მოვესწრები 80 წლისავარ ჩემო კარგო და მეც ხომ მინდა რომ მივიღოთ დამსახურების მიხედვით ჩემი ნამუშევარი, ჩემი დამსახურება რაღაცით აღინიშნოს. თქვენ ისევე როგორც პენსიონერ, ყველა პენსიონერი საქართველოში არა თუ სტაჟის და დამსახურების მიხედვით პენსიას არ ღებულობთ საერთოდ. ეს არ არის პენსია. ეს არის სოციალური დახმარება, რომელიც სხვადასხვა ხელისუფლებების დროს სხვადასხვანაირად არის სხვადასხვა განზომილებაშია. და დახმარება არის იმისათვის, რათა ოჯახში ცხოვრობს, შეიძლება შეძლებულ ოჯახში ცხოვრობს, შეიძლება ნაკლებად. მაგრამ ყოველას კონდეს საშუალება რომ თავი გადარჩენის პოლიტიკით შემოვედით ჩვენ 2012 წელს. და წარმოუდგენელი იყო რომ პენსიონერისთვის რაიმე სამედიცინო დახმარება გაეწიათ ისეთი რომელიც მის სიცოცხლესთან იყო დაკავშირებული. მნიშვნელოვან წილად პროცენტული ზრდა პენსიონერების რაოდენობის 10%-ია. და ამაში მნიშვნელოვანი წვლილი გადარჩენილ სიცოცხლეებს უკავშირდება. დედა ჩემი 80 წელს გადაცდა ცოტა. და არ არსებობს ადამიანი თქვენი წლოვანების და ჩვენი უფროსი თაობის, რომელსაც არ შესწირებს ეს მომავალი ჩვენი თაობა. Ну, არის შეათი გამონაკლისები და ცუდია, მაგრამ არსებობს. აქედან გამომდინარე დამოკიდებულებაც აქედან გამომდინარეობს ხელისუფლების. მე ვფიქრობ ადამიანურია, მართალია, მე თავის მართლებას არ ვაპირებ. იმიტომ რომ ამდენი ხნის მანძილზე არ შექმნილა საპენსიო ფონდი. საპენსიო ფონდი ეხლა დაიწყო შექმნა, ამას სჭირდება გარკვეული პერიოდი და იმედი მაქვს რომ კლავ ჯამთელად იქნებით, მათ შორის ჩვენი დახმარებითაც, ხელისუფლების დახმარებითაც და ერთჩვენიერ დღეს მოვესწრებით ყველა იმას, რომ საპენსიო ფონდი იმუშავებს როგორც პენსია და არა როგორც სოციალური დახმარება. ხა აღარ ჩამოთვლი, რომ დახმარებები, ოპერაციები, ერთადერთი ადამიანი ნახე პენსიონერი, ერთადერთი, როდესაც საუბარი ქონდა წინა საარჩევნო პერიოდში, რომელმაც დარეკა ეთერში და თქვა, რომ 15000 ლარის ღირებულების ოპერაცია გაუკეთეს და პენსიას არ თვლის იმას, რომ მხოლოდ 180 ლარი აქვს თვეში და ის 15000 გადაანაწილა თავისი გადარჩენილი სიცოცხლის ფასად და თქვა, რომ აი მე პრაქტიკულად ამდენი მივიღე პენსია და უნდა ჩაითვალოს. იგივე ოჯახში ცხოვრობენ პენსიონერები, სადაც უამრავი შეღავათი კეთდება. 21 სოციალური პროგრამა არსებობს, რომელიც ოჯახებს ეხმარება, ქალებს, ვისაც ბავშვები დასატოვებლად არ ყავდათ არავისთან და საბავშვო ბაღში ვერ მიყავდათ, ვერ ასწავლიდნენ. უამრავ არ მინდა ჩამოთვალო ეს დაკვირვება, სწავით არ გამომივიდეს. თქვენ თქვით, რომ ოპერაციებს იკეთებენ 15000 ლარის ღირებულების, თუმცა პენსიას არ თვლიანო. ბევრს საბედნიეროდ არ სჭირდება ოპერაციის გაკეთება და ურჩევნია ის პენსიის თანხა, ვთქვათ, წამლებში გადაიხადოს, თუმცა ისიც არ არის საკმარისი. ო, გასაგებია, მე არ მინდა ეს სარკასტული ჩართვა, იმიტომ რომ ადამიანებს, ვისაც არაფერი არ ჭირთ და ურჩევნიათ პენსია მაღალი იყოს, ეს არ არის თქვენი აღმოჩენა. ეს სწორედაც რომ ჩვენი აღმოჩენაა და ვფიქრობ საპენსიო ფონდი უნდა შეიქმნას. მე რეალურ სურათს ვხატავ, რაც არსებობს და არა მაქვს სურვილი, რომ რაღაცა მოთაფლით და რაღაც სხვადასხვა ინსინუაციებით მოუყარო თავი ჩემ პასუხს და ქალბატონის კითხვაზე გავცე ისეთი შეკითხვა, რომ კმაყოფილება შევქნა. მე რეალური სურათის დახატვა იმიტომ მინდა, რომ ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე და არ ვიხილავ ჩემ თავს ამ წუთში, როგორც მაინც და მაინც პარლამენტარი პასუხი.